კვალიჩი ვართ. ჭირვეული მეზობლები ამინან და გრანიტონი დაობენ და ვერ გაიყვეს კვალიცი და ზესტაფონი რატომ დაობ ამირან რატომ დაობ გრანიტონ იმიტომ და ამიტომ ეზო დაგვაცხადებს ნახავთ ამ სილამაზეს. ჩვენი ეგრანოვის. ძალიან კარგია. და დიდიც გამოჩნდა რაღაც ეზო არის. კი, 2000 უკან წინ მარამშვანია, მარამშვანი. უკან ხეხილია 80 ძირი ყველანაირი ჯიში მასებს. პალმები. და პალმები ხო შუქრუქში მართალი სახში. და როგორ საიდან მოვე? ერთზომაზე ხა მილიმეტრებშია. ჩამოტანე? ხო, რაიმიდანი, აფხაზეთიდან თუ. ესე იგი აფხაზეთი. ხო, ვაზიდი. ლახი მე მაგარი ბალახი. ყველაფერი ძალიან ლამაზია, ყველაფერი. ქეთევან ამილახვარი 1785 წელს გაკეთებული. კარგი. ბაბუაჩემის მამის 1785 წელს. ბაბუაჩემის ბებია იყო ამილახვარი. ჩვენ ნახევარი მოათავადებით და ნახევარი ამილახვარი იყო ჩვენი წინაპრები გორიდან. ბაბუაჩემის მამას სპირიდონჭუმბაძის ერქვა თეიმურაზი, თეიმურაზის მამას ერქვა ოკროპილი. ცხოვრობდა ქუთაისში, გორში. გორის ხარების არის ამილახვარი ქართლში. ხო და იქ მერე მოიტაცა თელი ამბავი და ჩალხეთში ცხოვრობდა ჩვენი გვარი, ჭუმბაძეები ძალიან ცოტაა. ხო და იმან მერე იმიდან ჩამოვლები ვარ ჩვენ. დიდი მამის ხრიდან ნახევარი ჭუმბაძე ამილახვარი. ამაში იზრდებოდა ეს თავადი ამილახვარი, ქეთევან ამილახვარი. და გადმოხვალ ჩვენ სამომავლობით მე. აქედან იქნება მე ახლა კიბე ჩასასვლელი აი იქ ესე წავა იქ გავაკეთებ დაწნული იმის პეტერე იმის რა სახლივით რაღაცა შუა გულბახში რო ხონა ჩახვიდე რო იქ არ მოიერო იქიდან გამარჯობა ნამდვილად მოხიბული დავჭი თქვენი ეზოთი ულამაზია ნებაღე თუ ყავთ მე ბედონა ნებაღე კი აგრონომი ყავს უკვე 6 წელიწადი ნაირა იცნობს ვიცნობია კარგი ნებაღე კი 6-7 წელია ჩემთან არის ხოლმე ვაძლევ ხელფას და გულის ამ ეზოს ბაღს ხეხილს ვერახსენი ვერა ის უნდა ამოგმოღება ბავშვობიდან გინდათ ესეთი ლამაზი ეზო გქონოდათ თუ უბრალოდ გატაცება არ თქვენთვის ბავშვობიდან ახლა დაინტერესებული ვიყავი ეზოს ლამაზი მქონებოდა და ცხოვრებას და ყველაფერი ყველა ბავშვი დაინტერესებულია მაგრამ მე მაგალითად 13 წლიდან დავიწყე ბიზნესი მოყოლი ვარ მოგვიყევით როგორ დაიწყეთ 13 წლის ვიყავი ბიზნესზე რო დავიწყე ჩემი და რომელიც თქვენ ახსენეთ ლეილა ექიმი იყო სოხუმში საიმას სტომატოლოგიის ისევა და მე რო გათხოვდა სიძე ჩამოვიდა ჩემთან ხათამაძე ის ზალაზი მამა და ჩამომიტანეს ველოსიპედი მაჩუკეს მე 13 წლის ვიყავი მაჩუკეს ველოსიპედი მე თქვი კარგია ველოსიპედი მაგრამ როგორ გავაკეთებო ბიზნესი ველოსიპედს დამესახა მიზნით და დავახატე ტაქსიზე პირველი ტაქსი გავხატე ველოსიპედი და გუნიები ცხოვრობენ იქით კაყარეს ჩასასვლელში მისვლა მანეთი მეშვიდე კლასში ვიყავი ზუსტად ერთი თვერო ამუშავე მე ორი ველოსიპედი გორკის გამოშვებული ველოსიპედები ქუთაისში ჩამოვიყვანე გავხადე 5-6 წელი ვიყავი ამ ტაქსმატორის უფროსი მე მეშვიდე კლასში შობლები არ მიშლდა მაგრამ შობლებს არ უსმენდი აღარ მამა ჩემი იყო პირველი ამ სკოლის დირექტორი რო გაიხსნა ის სახელობის სასარგებლო დედა ჩემი სახელობის არის ბაღი ჩემი სახელობის არის ქუჩა მამა ჩემი სახელობის იქნება სკოლა დედა ჩემი 39 წელი იყო ბაღის გამგე პირველი ბაღი რო გაიხსნა სოფელში მამა იყო მე თავმჯდომარე 25 წელი კომუნობის თავმჯდომარე და ისეთი კომუნისტი იყო მამა ჩემი რომ დღეში შუჯეწმინდა და პარტიის ბილეთი პერუა გაყავდა ცხენი ყავდა და ხელი დაყავდა ეცოდებოდა ეს დაყავდა ეს ხელით ისეთი პიროვნება იყო და
მე 18 წელს რო ვიყავი, ცოტა გადავიცი ახლა ლაპარაკობდი გითხარეს. რომ მოვეწყე ინსტიტუტში და დავამთავრე. მე რომ ვიყავი სოხუმში, დედაჩემს მომიჯებს ეგონა სოხუმში თბილისში ვსწავლობ. მე აქედრო მე თვითონ კაცარჩა ვირევი არავინ. ნუ ელოსებიდი ბიზნესი რო დავიწყე, უკვე ვიშოვნე ფული 3 ლიტრა ბანკებში ამოვთხარი მიწის ქვეშ და ფულში ვინახავდი. ამ დროს ჩემი დაიღო ეთერი სწავლობდა წულიკიძის სახელობის ქუთაისის ინსტიტუტში. მეორე და იმ საკითხი დამთავრა მან მათემატიკის ფიზიკა-მათემატიკის ფაკულტეტი ქუთაისში. და დედაჩემი ფული არ აქვს, მამაჩემი კომუნისტია და არაფერი არ მოქონა ხოლმე და დედაჩემი მოხერხებული დედაჩემს გამოყვები გამოვედგანო. ხო და მე მოუთხარ მე მოუჩერდა დედა და ასე ჩემი და სტუდენტობისას მე 14 წლის მე ვინახავდი სტუდენტი იყო 6 წელს უბრალოდ 7 წელს დამთავრდა მე ვეხმარებოდი ეს ველოსიპედებია რომ მომწყინდა უბრალოდ მოძვერდა მე ერთ-ერთი ველოსიპედი გავცვალე ფოტოაპარატში ადრე იყო ლიუბიტელი დააჭერე ხეს ესე იშლებოდა გარმონივიცი დავიწყე ფოტოგრაფობა და მე ზენიტი ფედე უკვე ახლა დიდი მაგალითია ვიღებდი სურათებს სკოლაში ჩვენ სკოლაში სხვა სკოლაში გამოშვებდით ჩვენ 17 წელს რო ვიყავი ინსტიტუტში მოვაწვე თბილისის სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტში მოვაწვე მე ბაღი მევენახეობაზე და მე საერთოდ მაშინ სკოლიდან ბავშვები ყველა ამბობდნენ ფული კეთება მეღვინეებს აქვს ფული ვისაც მეღვინე ჩვენები მეღვინე თავში მქონდა ჩადებული და ყველა იზახოდა ჩვენთან არცეთი არ გამოვიდნენ ჯობში და იმაში სკოლაში მე იქ დავიწყე მე ბაღი მევენახეობა გავიცანი მე სოფლის სამინისტროში გოგიდიძე თამარა ის ახლოს ვიყავ უქმარშულო იყო და მოხუჩკალი იყო და იმის სახში ცხოვრობდი ბანოჟურცხრაში იყო მე თუ აწყვნის ასწავლი ადამიანი იყო და როგორ შვილობილი ისე მე მეღო ისე მიუდექე აქ და ბაზარში მიყვებოდი იქ მიყვებოდი აქ მიყვებოდი და იაკობაშვილი იყო მინისტრის ხაზინასწენი როგორ სოფლის მეურნეობის მინისტრი და იპროდუქტარა იმასთან უთხრა რომ ჩემი შვილობილია ჩემ ძმას მაგონებსო შოთასო გერმანიაში დაიღუპა და თქვა რომ გადავიყენე სოხუმში შევიცვალე ფაკულტეტი მე ბაღი მეონახობა რაის მაგათმედო და გადავედი ტექნოლოგიურზე ღვინის ტექნოლოგიები ამ დროს სოხუმში მე რო გადავედი 61 წელში იყო ქუთაისიდან გადმოტანილი ინსტიტუტი ქუთაისში იყო მეღვინეობა და თბილისში არ ქონდა ფაკულტეტი ქუთაისიდან გადავედი სოხუმში და მანამ შემდგას არ ჩავდიოდი მე 12 13 14 15 წელს ვიყავი ქართულ სიტყვას მაშინაც ვერ გაიგონებდი აფხაზეთში მეგრული აფხაზური რუსული ქართულები ძალიან ცოტა იყო ქუთაისის ინსტიტუტმა გააქართველა ქალაქი და აფხაზეთი და უკვე ქართველები ბლომად ცხოვრობდნენ და გადავედი მე ეს გაშუალებით ჩაბარა ყველაფერი და დავამთავრე მე ტექნოლოგიური დასწრებულზე ვიყავი და გადავედი დაუსწრებულზე თანაც რომ მე მუშაობდა და 18-19 წელს რო ვიყავი მე ვაგონებიდან მქონდა რუსეთში ღვინოები ეს პალმები საიდან ჩამოიტანეთ სამეგრელოდან ჩამოვიდა 4 წლება ჩამოვიდა გახდება ჩამოვიტანე გახდება და ჩამოვიდა სამეგრელოში ბევრია ხო მე გარშემო მე მეყვა სიმეტრია ძალიან აი ჩვენ როზი ახლა საერთოდ გეტყოდით აქ თებში იყო აქ ორი ტელეფონი ამის თავი ამის ისა რა ქვია დინი შუაგული ეს და აი ნარდიშვებული ესე ერთხაში დგას თუ მე ეს შემეშალა და ამ ის ჩასართველი ტელევიზორების იქით აკეთებდო აქ ვაზე და შუაში გადის ხაზი ადის და ამას უყავად მიდი თუ მე შემეშალა ასე დავდევი გამახსენა და პერევარზე მიდივარ თბილისში არ გაბრუნდები და გავასწორე ასე მომდეთ ჩემ ცხოვრებაში არ მახსოვს მე რო ლოგინენ ამ გარიყავი და გოუსწორები ლოგინენ გარგამოსულიყავი ანდა ბალიში შებრუნებული ახლა როგორც არის ბალიში უნდა იყოს ისე რომ შუაგულში კრეუტის თავი უნდა გადიოდეს მიყვას ეს კოსი მოხდა ეს სახელი თქვენი და ჩემ ცხოვრებაში არც არავის ჩემთვის ნასკი მაიკა და რაღაცა კიდე არ მახსოვს რომ იმას გაერეცხოს ჩემ ცხოვრებაში ეს სახელი თქვენი ბავშვობის სახლია მე და მამა ჩემმა ავაშენეთ ამ სახლის ისტორია ესაა რომ რომ დამთავრე ინსტიტუტი ბონიში ვიყავი 24 წლის
წარმოების უფროსი მერე ქართლის დირექტორი 25 წლის. ხო და პირველი ფული რო გავაკეთე, ჩამოვედი ხისახი გქონდა ჩვენ აქ. ხო და მამაჩემს და დედაჩემ იყო და მოთხარი აი გავაკეთეთ რაღაცა ეგ ეკონომია და მამაჩემმა რო გაიგო 5 დღე არ ყოფილა სახში ბებიამ ჩემთან მამამ დედამისთან ათენემ და არავინ დაგვიჭიროსო. მე რო ფული მევიტანე. მე უთხარი მოუთხა ჩემი კერას თამთავრობის არის შევინახე რომ დაიკარგოს უნდა ჩავიტანო უკან და დაწმარდა კაცი. ხო და მე გამოვაგზავნე აგური პირველი 18-19 წელს რო ვიყავი პირველი აგური გამოვაგზავნე იმის ქსანის აგურის ქარხნიდან პირველ კურსზე ვიყავი. საის აგურის ქარხანაში ერთი კაცი მუშაობდა გავიგე ვიღაც თავარი ინჟინერი მე ახალგაზრდა ბიჭი ვარ რანერად მაშინ ძალიან რთული იყო აგურის შრომა შოროპანი უშოვნა აგურს საზიზღრობას და იქ კარგი აგური იყო და მე ვთქვარ ვიკითხე მე გოგო არ აღავსო კი ყავს მითხრა რამე მეათე კლასია ხუ მეთქი გოგო თქავს არ გოგო და უნდა შევაბახლა ამის და მივედი მიხეს ის რა შევხედე სასწაული საშინელე ამაზეთები სკელი მე გოგორად მე აგური მინდა რა თქმა და ამ გოგოს გავყევი დიდი ხანია თვალყურს გაგტენე აღარ შემიძლია უჩვენო პირველ კურსზე ვარ და მივყევი შევყევი მამამისთან პირდაპირ მამის შევხედა მე ეწონა ამავჟობი ვარ შვილისა დედამისმა დატრიალდა რაღაცები ეს გოგო გაწითდა გავაკეთე და ვეღარ გამომაგდე ზალით. წამოვედი მეორე დღეს, მესამე დღეს ასე რომ ოჯახის წევრი გავხდი. ამ გოგო თვითსაცხელე და ახინჯი საშადილი ვარ და ბოლოს უთხარი მე უთხარი. ой და აი კაცი იყო, ის სანდრო ერქვა. ხო მაზიაშვილი იყო, მასურ გვარი და მე უთხარი ისა თქვა. ნაბათი დიში მეორე ტელეფონის ფაქტ მაგრამ იმაზე აგებულა მაგრამ თითები მეკცევა ხო ხანი გა ამას ხო მე თვითონ ისე ამას ხო საბოლოო სახე ეს თქვენი ბაღის თუ აპირებთ რაიმას დამატებას სიგადინას უცხარდა პარაგზე ბაზუქე შევქარო ხო არგენტინაში ჩემპიონი როგორ იყო მე ამასთან თუ დავჭიქეთ უბრაზე მე უთხარი სახლი ბებია და ბაბუიდან მოუთხარი გამიკეთეს აკეთე და აგური ადამიანებია და ხელა ფურჩელი მომიტანო საციდედრო კაცხდება დაწერება რობიკოს მიზახდე მე არ ვიცი თუ რობერტი მე როგორ დაუნთარი საშუალება ატესტატში ნახე რობერტი მე თქვი ვინ არის მე ეს ხო თუ მე დაბადეს მოსმაში მგონია რობერტი და რობიკო უჩესად 98 წელს დაერქვა კუჩას პირველი საქართველოში ცოცხალი კაცი. ვიცით ჟურნალში წავიდით. ცოცხალი კაცი არ ქონია ხო და რობიკო ამან მე ბატონო რობიკო მითხრა რას ლაპარაკო შვილის ვიზახში დედამთილის. დამაწერე გაცხადება და ერთი ვაგონი გამოგზავნე აგური აქ. ხო გაიგო ხა მამიდაში როდიონის ცხოვრობდა ქათამაძე ისა ჩუბინიძე და სადიშოვი და აქეთ ვირაცებ და ერთი 7 ვაგონი აგური გავაკეთე. ერთი ბიზაშვილი და ფულშოულობდი ზემეთს ფასდა გადავედი მე აგურებზე და აგურები არ თელი ამბავი და მე უკვე აგური ვიშოვე აღარ სკოლაში ვიშოვე და აღარც იმას დავისვლა რომ ჩემი საქმე მოავტარი იმას რა მეიყვანდა ასე იყო შედევრობა ჩამოვარდა ნაგვერდი ავაშენე სახლი და გავაკეთე და მის შემდეგ რემონტში ვარ სული რემონტში ვარ უკვე რამდენი წელი გავიდა ყველაზე მნიშვნელოვანი ბიზნეს პროექტი საიდანაც დიდი შემოსავალი ქონდათ ხო და არა დიდი ჩემი სპეციალობით საქართველოში მუშაობდი 60 წლამდე ვიყავი ბონიში წარმოების უფროსი და პარტიის წევრი ვიყავი მაშინ ერთი სახელმწიფო იყო სულ ასეაც გაგიშვებდნენ პარტიას ფინანსურება მოხდი გროზნოში ჩეჩენი გუშეთში მაშინ ჩეჩნები ახალ დაბრუნებული იყო ყაზახისტანში და არ ჩამესულა და კაგეჟებული იყო ქართველებთან ახლობლობის რუსი ქართველი და ეგეთი თავი ინჟინერი ვიყავი და მე ვიყავი ქართლის დირექტორი უმაღლესი დეპუტატი ვიყავი ხო და 29 წელს ვიყავი 31 წელს ვიყავი დირექტორი ვიყავი 8 წელიწადი ვიმუშავე გროზნოში იქიდან გამიშეს მე უკრაინაში დასავლეთ უკრაინაში ვიყავი ქართლის დირექტორი გაერთიანების უფროსი ვიყავი მე 11 ქართლის ლვოვში 20 წელიწადი დასავლეთ უკრაინა უკეთესი ხალხი არ არსებობს
აბსოლუტურად. თაჯი 2-3 წელი უმუშავე დერბენტში ვინ კანიაკის ქარხანაში მთავარი ინჟინერი და 20 დერბენტი არის ისა დაღესტანი. დაღესტანში 34 ეროვნების არის. საამბრომად არის. ჩეჩენი გუშეთია და უკრაინა დასავლეთ უკრაინაში არავის კონფლიქტი არ მოხდება, მაგრამ ქართულს რო შევხვდებოდი, დარივერავ. ჟურნალში ნახე სტატია. ქართველი კაცი არის ძალიან კარგი სუფრაზე. აი რამარჯა გადაიქცი კიდაკე. თუ დაკრო შეიძლება ეგანას დედა შეგაგინოს. საქმეში ჩემი პრაქტიკიდან შეიძლება მე ვწდები და არის ანგელოზი. მე მაგალითად თუ რამე უსამო მქონია 58 წელი საქართველოში არ მომშავია მარტო ქართველი და ალიკო შალიკო ჭიჭიკო მაგალაცისა და ესენი არა საშლელი ერი. თუ იყო რამე ურთიერთობა თქვენსა და ჯორჯ ბუშს შორის. ვისთან? ჯორჯ ბუში. ანუ სტატია ვნახე ჟურნალში. ასეთი. რა უძრავურში რა საერთო ჯორჯ ბუშთან? ეგ მაგაზე ყველა ამბობს ხომ რომ კორესპონდენტმა დაწერა მაშინ ეგ. საერთო ისე რომ ორს კონდა საქართველოში ერთნაირი კუჩი. მე აქ ზესტამოიშ ცოცხალი აეროპორტი ძაზე იმასაც ცოცხალი კაცის ისე ცოცხალი და მე კიდე აქ ორ ადამიანს მეტი არაფერი არ ჯოჯუჩი მე მიყავდა კამპი მე სტატია წავიკითხე თქვენი ქვემოქმედების შესახებ და ანუ გვესაუბრეთ თქვენ სიკეთებზე რითაც ბედნიერებას ანიჭებთ ხალხს სხვადასხვა ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერება მე მარტო ხალხს არ ვანიჭებ მე თვითონ ვხდები ბედნიერი როდესაც მე ბავშვობიდანვე მქონდა სხვადასხვა მიზანი რომ მე როდესაც მამასთან ერთად დავდივდი და ადრე შეშას დადიოდნენ ხალხი მთაში და მოქონდა ხოლმე მიუხედავად მამაჩემ თავმჯდომარე იყო მაგრამ დილით 6 საათს უძებდგებოდი და ავდივდით ხოლმე და მოქონდა და იქ იყო მაშინ ბარბაცმინდის ნამგრევები და ფიქრობდი ხოლმე ერთი რაღაცა შეძლო პატარა რაღაცა გამაკეთებია თუ აი მასვარები თელი სამყარო შევკედი ეხლა სასწაულია ვნახოთ ხატრობა მთავრდება უკვე ზარა დამთავრდა ნანახი გვაქვს კი ხო და ნუ მასელი ადგილი გვერდზე მდინარე სადაც ხელისტევანი არის მარდა სადარეს მიდის ახლა ისტორიულად ხო ნახულობენ არქეოლოგები და ხო და მაგაში არ ქონა მაშინ აზარდორნა რაღაცას მაგრამ ქონა რაღაცა გამიკეთებია და ჩემში მაშინ როდესაც 14 წელს რო ვიყავი და 18 წელს იმ დროსაც ვიღაცას რო პატივისცემი და იმითვალებში შევხედავდი აი სიხარულს მეურვე მეტად მაშინ მეხარობდა ხოლმე და ის მომყვეთ ბავშვობიდან ის სიკეთე მე მარტო ჩემთვის არ მიცხოვრე და ღმერთმა ნუ მაცხოვროს ერთი წუთით რომ მარტო ვიფიქრო ჩემ თავზე მე ვფიქრობ ყველა ახლობელი 50-აი მათგან ყავს გამოცვლილი არც ერთი არ მყავს გაყიდული ყველა გასაჩუქრებული ყავს ხო და მე ყოველთვის ძალიან მიყვარს ახლობის დახმარება, გაჭირებული ადამიანის დახმარება, ქვეყანას ოპერაციები გაკეთებული, რა ვიცი რაღაცა. ალბათ თქვენთვის ყველა საყვარელი მაინც ბარბაცმინდის მონასტერი. ბარბაცის მონასტერი ისტორიულად მე-6 საუკუნის მონასტერია და ძველი მონასტერია და სადაც თელი სოფელი წამოსულია მაიდან, თელი კვადრატი აქ ცხოვრობდნენ. აი ცხოვრობდნენ, მაგრამ მამულები ჰქონდათ აქ. აქ არავინ არ იყო, კიდევ ცხოვრობდნენ იქ, გათხრებდეს გარ. ერთი სიზმარიც ნახე ისეთი ერთი გასულწეს, რა ვიცი თუ ასრულდა რამე პატრიარქს უთხარი ჩავედი. პატრიარქთან ახლოსვე მე მუშაობდი 92 წელი მეწყვილების სამართლოს უფროსად პატრიარქთან მუშაობდი. მე 92 წელს აფხაზეთის სამყარო დაიწყო. ისე როცა კურთხევით ისე წავედი უკან და ჩემი მოადგილე იყო მაშინ. მე რატომ ვუხდი პატრიარქთან, რომ მე უკრაინაში 4 ეკლესია ავადგინე, მოსკოვში ერთი ავაშენე, 4 აქ 9 ეკლესია. რაც ქართველი კაშტატი დამიწას არავის არ გოგეთები, 10 ივანიშვილის არავის. სულ 9 ეკლესია მაქვს. აღდგენილი, აშენებული 9-დან ერთი მონასტერი. ერთი ჩაფიქრებული წმინდა ნინოს, წმინდა თამარის, წმინდა ნიკოლოზის, წმინდა ბარბარეს და ერთი მინდა ქეთევანწარმოებული ისეთი დედოფალი ისეთი და მიშვიდათ არის მაგის ეკლესიები ქეთევანწარმოებული მინდა მაგისაც გავაკეთო ეს ძველი ნამგრევი ეკლესიის ჯვარი ჩასხმა მაგრამ და იქ მინდა გავაკეთო თუ იქნენ ჯერჯერობით რაღაც ფიქრობ კიდე რაღაც თქვენთვის როგორი შეგრძნება იყო თქვენ მოქმედი თან
ამ ხელა ქველმოქმედი ადამიანი? მე როგორი რა იყო? როგორი შეგრძნება? ჩემთვის შეგრძნება არის ძალიან მე არ ვიცი მაგაზე მე შემონებას მე არაფერს არ ვიღებ ეხლა მეზობელს საერთოდ დეპუტატია ტარიელი იმას გავუკეთე რა სახლი ტროტუარები კიდე იმდენ კი არა დეპუტატი იმიტომ რომ კაი მეზობელია კაი ხალხი არიან და ახლოსავა სხვებსაც ხუთებს გადუხურე სახლები ზოები აქ ვერძი აქეთ ყველაფერი შემონებას ვღებულობ იმაში რომ მე რო ჩამოვახმაურებ ხოლმე თელ ქუჩას ყველას ისინია სახში არ მიუსწრო და დოვლეგები ლოგით უნახე გადმოუყრე ყველაფერს ჩემი ჩამოსვლა თელი სოფელი მივარსტევ მოდის მივაჩვე ფეხის გახტას თავის სახშიც ხთია უკვე სხვათა შორის არსად ქართველებს არა სადარ რუსეთი უკრაინა ბელორუსია ეს არის ყველაზე მეტი მაპატიეთ უძდელობა რომ გარეთ ნასერე ფეხი შევლაყუდებს მედიხას ეს არსად არ არის ჩვენთან ისი ჩვენო ვალიბოდა შარიკო არსად არ არის ისეთ რა ყველგან აქ ჩუშტები გაიხდი ფეხის ისვენებს შემოდიხარ სუფთა და აი შეიძლება ფეხები დაგიდაგოსტოს გაქვთ თუ არა ოცნება რომლის ასრულებას რა შეძენით განხორციელებით ოცნება რა რისი კეთის ოცნება რისი რაღაც ძალიან გდომებია და განახორციელეთ როგორ განახორციელე მე რავი ჯერჯერობით კი ვახცე ყველაფერს ასე რა და რა ვიცი რა მინდა რომ სოფლისაც მე დავიბადე იყოს ეხლა ტროტუარები მინდა გავაკეთო სინათლეები მინდა გავაკეთო ტროტუარები პირველი ასფალტი მე დავაგე რა პირველი გაზი მე არავის არ ქონდა სოფელში არსად არ არის გადასასვლელი გადასახტები სოფელში ვერ ნახავ ეხლა 4-5 დღის შემდეგ ჩამოვიდეს და თელი ხაზი უნდა დაიხაზოს ზესტაფონამდე იამობი უნდა გავაკეთებიო კიდე და მარჯვენა მხარზე მარცხენა მხარეს და მე გადასასვლელები და მაჩვენებლები მაქვს უკვე 40 შოფრების მძღოლებს კი ამოწოს მაგრამ ხალხისათვის რომ ნელისიარული იყოს და სხვათა შორის ზანდარი ახალგაზრდები ანკანების სიგიჟე და მე მინდა ცოტა ხანი თემას გადავხვიდე მინდა გითხრათ რომ არაჩვეულებრივად გამოიყურებით და მაინტერესებს რა იმის პრობლემა ლელა შემოწარი ხო გადიგარეს ნო დაიწყე მაგას ვერო მოხდომე ხელოვნებას მეკითხები აი სპორტს რამეს ხომ არ მისდევთ კი აი მშვენივრად ეს ქარხანა სადა მოსკოვში მაქვს ახლა მე ქარხანა 7400 კვადრატული მეტრო მიწა საკუთარი რესტორანი მაქვს და მე ერთ-ერთი ქართველი ვარ რომელსაც მაქვს ვენახი მაქვს ტარაველი ეს მარანი რონახი ეს მარანი არაფერი არ არის გიშედი მარანი მაგ თელი შორშიდან ჩატანილი ყველაფერი საზნახელები და ქვევრები და რამე და სურათებიც მაგარი ბევრი ის მაქვს აქ სურათები დრო წურა მე თვითონ ხულზე ვკრიპავ ტარაველი მაქვს იქა და არავის არ აქვს ჩემთან მოდის ხოლმე ესეთი ხალხი რომ გენერები ვიღაცები რომ მარანში ვზივართ ხოლმე იქა და მე რა ვიცი კულინარია თუ კულინარია? თუ გიყვართ ანუ გურმანობა? მე არ მეხერხება. ერთხელ დახლა ვიცი მარტო და არ მეხერხება კულინარია არ მეხერხება. მე ვიცი აბა. სიმღერა ეხერხება. სიმღერა ხო, სიმღერაც უკრავთ. რაიმე საკრავზე უკრავთ? რო გითხრა ისე უკრავ არა, ცოტ-ცოტას გიტარაზე, იმას ცოტა რაღაცა და ისეა. მე როგორც ვიცი ერთ-ერთი ცეკვის სახეობა გეხერხებათ. თუ კარგად ვიცი ცოტა რაღაცები ყველაფერი ვიცი. რას გვირჩევით ჩვენ ახალგაზრდებს? პირველად სიყვარულს გვიშვენ ერთმანეთის გაფრთხილებას. არასდროს მე ყოველთვის ჩემ ცხოვრებიდან გეუბნები. რო კაცი იშლება რაღაცა და ზედმეტი სიტყვა სამოს რამეს არ გამოუყვები ხოლმე გამეცინება ხოლმე. მეორე დღეს ვეუბნები ბიჭო შენ ამ დროს ესე აუ დავიდებიჩო რა სწორა მითხარიო შევცდო და ბოდიში. არასდროს არ უნდა აყვე პადრუგა მეგობარი ხო მეგობარი ან გოგო თუ კაცი რომ არასდროს ჩხუში არ უნდა გადასწავლო არასდროს სულ დათმობაზე ამ შეხვედრის მოიგებთ ხო ერთმანეთს უნდა გავურთქილდეთ რა ვიცი ჯერ ისე წუთი სოფელია რა ცოცხლო და რა ვიცი კაის მეტი არაფერი ნუ კაი შეიძლება ვერ გავაკეთო კაი მაგრამ ცუც რო არაკეთე მაინც მაგარი ადამიანი ხარ ვინც ცუც არაკეთებს ის უკვე კარგი ადამიანია მინდა
ყველა სარაკახა ნიჭი რო გააკეთოს და ეგოსაც. სათავის შემოკლი უნდა ნიჭი. ავიღიღინოთ. ხო, და ვერ გახსენით? მინიმალ. ცოტა, ესეც გაგხსენე რა. ვერ გახსენით? აბა სანახავად გამოვიდა ღვინო მაქვს თქო. ჩვენ ცოტა უნდა მივთვალ. ერქშენე მადლობა მოგახსენოთ და სულ მალე აღსავადადგება. მე არც ახვიდე ჯერ. მოგიოცოთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული, უფალი და უფალი იყოს ჩვენი ფარველი მოიციხსნა. ცოტა ხან ვიყოთ გავიშელა. დანა მიღეთ. გაიხსნა უკვე? დანა უნდა ჰა? ჩამბლი. დანა ერაღლი იყოს. ესე მოვიდა დანას. ერთი მოდი. შემოვაზა. ჩვენ გაკეთებული. მიღებს მელოჯანით. და ჩავეთ. დახსნა. რაღაცები. გაიხსნა. ამურის ნაჩვენარია საწყალი ამურის. აურა ბიჭი, ხო? ეჯე მე და ამური მოვედი თქვენთან ლელა პადიეში. აციცით არბოდა ყვავილები ხო ქართველები არის ვალი ყונה ჩვენ და მე მიჩვეულო რუსეთში ყვავილები და ყვავილების გამოვედი თქვენთან და ხო და მე უთხარი ამური რო გადავალი ახლა საწოდავს კარები გამიღე რო ჩამოვარ კარები გამიღე პადიეს დინეთ გამოვხდა ახლა კარები გამიღო მე ზოგრეი მომჩერებიან და აკეთ მოდიან არიქა მოსკოვში წაიყვანო ბავშვები და სამთავრობელი აბორამდე უგეცსა ეს 50 ბავშვები მშობლები ბავშვების ხო და კი ამედი ახლა ელას ვისაგურე და აქ ჩამოვდივარ პადიეში შევხედა არ იღება კარები თუმცა ჩაძინებიან საწოდავში თელი ხალხი მომჩერები და არ მიშობ ჩაუკეთია კარები დრავა უკაკუდა ზინავს ხო და მე გავდივარ შეგააკეთა მე უყირე მე უთხარი ვეღარ მუშავხარი და შეგაკეთო რამდა გაზინა ხალხს რო გაიგონა აი სასა უცეშილე და ბიჭი აგარი მოდი ახლა ცოტა. მობზანდი ცოტა პრიკუბინია ცოტა კოკომი. და რაზედა უი ყურძენი მაქვს ყურძენს არ მითვე აბა რა უქნა ხალხს სამჯარი თემა მე არ ვიცი მეზობლები გაუზარდა ხაჭაპურების მოტანა ერთ-ერთი მოვიდა რომიკო ისა ხაჭაპური მოვიდა მადლობთ მოვიდა გამოვარდა ხო და ზურალი გიქნება არ მედა ვეცარი არ დამჭარ ხაჭაპურს და გამოვარდა არ მომიკვეჭია იმერული ხო და ზურალი გიქნება არ მეკრა აღარ ვერ გამოაჩერა მეზობლებში ხაჭაპურს აღარ აღჭამო არ მინდა თქვენ მოსვლას გამოვარჯოთ გოგო ბავშვებო გისურვებს წარმატებას იცოცხლეთ ბედნიერებას მშვიდობიან და ერთიან საქართველოში ეცხოვროს ერთმანეთს ყარებოდეს მშობლობის დიდი პატივისცემა ერის პატივისცემა და ახლობლების რასაც იკეთეს გააკეთებ ის იკეთე აუცილებლად აღხდებათ აუცილებლად ზოგს უმართლებს ცხოვრებას ზოგს არ უმართლებს თავარია ჯანმრთელად იყო ყველა დიდი გამართლება ეს არის სამწუხაროდ ახლა სიტუაცია ძალიან რთულია საქართველოში ძალიან რთული არის რომ მთელი საქართველო იცლება მიდიან ზოგი აბრუნებენ რაღაც რაღაც ღმერთო მომსწორებული იყოს ისურვებს ისურვას ცოტა და თქვენთან თან უნდა გავშიჯო თქვენი ჰა თქვენი მადლობას ყველაფერი კარსაც გისურვებთ ჩვენ წაკიდან ბედნიერი ცხოვრება გქონდეთ ხილიას მადლობა პირველ რიგში რომ ასე გულთბილი დახვეთ რომ მოგიწყვეთ ბედნიერებას ჯანმრთელობას და არა ყველაფერს ასკეთებს გიჩვენებთ იმერული ხიზნი ჩურჩხები კაფშიკებული არის მოდი გაგიკეთე ხო კინოტიხე ნიცინის კაია უფრო კახური უფრო რა ყარიცენ ორმაგი შარმაგი ამოევროს რაღაცა ჩემთან ისე
მე ნახევრად. მიწერ ვინ შამპანური ხარ გარემოდე. კაია გადასაღებია. ცოტა მოწვით რა ძალიან ხო ცოტა. ძალიან არომატულია. ოჯამიკა. Ach turphav, nu tu veragzno, kadareuli daviarevi, arts masveneben, arts nibrareben, katsa otsari sheni tvare. Şuradan kompozitörü verin şuradan. Nu tu veragzno, kadareuli daviarevi, arts masveneben, arts nibrareben, katsa otsari sheni tvare. Kalkevna saklı. Mert var uzatsa da. Mötmüş ya. ნიკა ჰამერზე დაგსვამს ხოლმე. მოღავაში. Tamam, efendim bu çamurdan gelsin. Karayima, bu da. Aura karayima. Neler tutacağız yapıyoruz? Yemeğinde neler ნუ სასიხარულო იყო სტუმრ ასეთი სტუმრები მეწვია თავისუფალი სკოლიდან ეს მე მგონი 8 წელი წინ გაიხსნა და თანაც ჩემი ძალიან ახლობელი საყვარელი ადამიანი მუშაობს 3-4 წელია კარბატონი ლეილას და მე სტუმრეთ მადლობის მეტი რამე თქვის და უსურვებ ყველა ახალგაზრდებს რომ დაემთავრებინოს და გამოსულიყო ჩვენი ერის ახლობლების, მშობლების, მეგობრების და ყველა სასახელო ადამიანები, ყველა ქართველის, ყველა ახალგაზრდას უსურვებ. დიდი მადლობელი ვარ მობრძანებისთვის და მე სტუმრებით კიდე ხშირად და ნამდვილად გამეხარდება. თავისუფალი სკოლა აგრძელებს პროექტს შეხვედრა საინტერესო ადამიანებთან. ეხლა ვართ სოფელ კვალითში ბატონ რობერტ ჭუმბაძესთან. ვართ აღტაცებული, რაც ვნახეთ, რაც მოვისმინეთ, გამოვიდა ჩემი აზრით ძალიან საინტერესო ინტერვიუ, ძალიან კმაყოფილი და ბედნიერები მიდიან ჩვენი მოსწავლეები და ვისურვებდით, რომ კიდევ გაგრძელებული იყოს ჩვენი შეხვედრები. ჩვენ ვიმყოფებით სოფელ კვალითში, ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი სკოლისთვის. გავიცანი ძალიან საინტერესო ადამიანი ბატონი რობერტი ჭუმბაძე, რომელიც ძალიან კარგი ბიზნესმენია. ვარ ძალიან გახარებული და მინდა რომ ეს პროექტი კვლავ გაგრძელდეს, რაც ხელშეუწყობს ახალგაზრდების გაგებას, ახალგაზრდების ცნობიერების გადიდებას ბიზნესის შესახებ. აი ესეთები. კაი სკოლა ქონია. აგარი.